კახეთის რეგიონში საფეხბურთო ტექნიკური ცენტრები და სტადიონები შენდება. ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას განაგრძობს. რეგიონში ჯამში 8 ახალი საფეხბურთო ტექნიკური ცენტრი და ხელოვნურ-საფარიანი სტადიონების მშენებლობა არის დაგეგმილი. აქედან 6 უკვე შენდება. ფონდი აქტიურად აგრძელებს ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობას. დღეს ვიმყოფებით კახეთის რეგიონში, სადაც დაგეგმილი გვაქვს 8 საფეხბურთო ტექნიკური ცენტრის მშენებლობა, საიდანაც 6 ქალაქში უკვე მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, ხოლო ორი პროექტირების ეტაპზეა. გარდა საფეხბურთო ტექნიკური ცენტრებისა, პროექტირების ეტაპზე ასევე თელავის ცენტრალური ტრიბუნიანი მოედანი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმდინარე პროექტები მოვინახულეთ კახეთის რეგიონში, რომელსაც ახორციელებს მუნიციპალური განვითარების ფონდი. პროექტები ეხება რვავე მუნიციპალიტეტს კახეთის რეგიონის. აღნიშნული პროექტების დასრულებისას კიდევ უფრო კომფორტული გახდება ცხოვრება ჩვენი რეგიონის მაცხოვრებლების.